ახალგორის რაიონიდან ჩამოსული არის ხალხი თავის კუთვნილი კომპენსაციების მისაღებად, რომელიც დაუგიანეს წელიწადნახევარია არაძლევები. არც ფული მოუციათ სახლი ჩაწერლებად, გატარებულები ვარ ჩვენ, საერთო მე ნომერიც მაქვს, საერთო ჩემი კომპენსაციის ნომერი, რომელიც საბუთი მაქვს, ბინის ფული უნდა მოგვცენ ჩვენა, ასე დავდივართ უკვე მეორე წელია და არ მოუციათ ასე და ჩვენ ხო ცოდვანი ვართ, კაცო, ხალხი ამდენი ხალხი ჩადი, ადი, როგორია.